მეგობარი აქტის განხილვა დაიწყო. სანქციების კანონპროექტის ავტორი ჯო უილსონი ფიქრობს, რომ ეს კანონი შეერთებულმა შტატებმა 26 ოქტომბრის არჩევნებამდე უნდა მიიღოს. ცნობილია, რომ კანონპროექტს დამატებით მხარდამჭერების გამო უჩნდა და დიდი ალბათობით მისი მიღება გარდა უვალი იქნება. მისი თქმით, აქტი ითვალისწინებს სანქციებს მათ წინააღმდეგ, ვინც ძირს უთხრის საქართველოს სუვერენიტეტს. ამავდროულად ხაზს უსვამს ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს ურთიერთობის პოზიტიურ ხედვას საქართველოს ტრანსატლანტიკური გზის აღდგენით. Megabari, this particular bill means friend in Georgian. ჩვენ ვიცით, რომ მეგობარი, ეს კონკრეტული კანონპროექტი ქართულად ნიშნავს მეგობარს და მეგობარი აქტი წამოყენებულია მეგობრობის სულისკვეთებით, რომელსაც შეერთებული შტატები საქართველოსთან მიმართებაში დიდი ხანია ინარჩუნებს. აქტი ითვალისწინებს სანქციებს მათ წინააღმდეგ, ვინც ძირს უთხრის საქართველოს სუვერენიტეტს. ამავდროულად ხაზს უსვამს ამერიკას საქართველოს ურთიერთობების პოზიტიურ ხედვას საქართველოს ტრანსატლანტიკური გზის აღდგენით. ეს კანონპროექტი ასევე მოიცავს დებულებებს, რომლებიც უზრუნველყოფს, რომ მომავალი ქართული არჩევნები სამართლიანი და თავისუფალი იქნება. საქართველოსადმი მხარდაჭერა ორპარტიულია. მნიშვნელოვანია, რომ ეს აქტი კანონად იქცეს არჩევნებამდე, რომელშიც საქართველოს მომავალი გადაწყდება. ახლა ისე, როგორც არასდროს, მნიშვნელოვანია გავაგზავნოთ მეგობრობისა და მხარდაჭერის ძლიერი გზავნილი და უზრუნველყოთ, რომ ყოველი ქართველი გაიგებს, რომ მათ გვერდზე ვდგავართ და მხარს უჭერთ მათ სუვერენიტეტს. ომის დამნაშავე კრიმინალმა პუტინმა ვერ უნდა შეძლოს საბჭოთა კავშირის აღდგენა ოლიგარქებისთვის. საქართველოს ხალხმა ცხადყო, რომ მათ სურთი ცხოვრონ თავისუფალ და დემოკრატიულ საქართველოში. ომის დამნაშავე პუტინმა უკანონოდ მოახდინა საქართველოს სუვერენული ტერიტორიების ოკუპაცია 2008 წლის შემდეგ სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი. ეს გააკეთა ომის კრიმინალმა პუტინმა და არ ყოფილა შთაგონებული რაიმე სხვა ალიანსის მიერ. მე მოვინახულე ქართული ქალაქი გორე, ჩემი თვალით ვნახე პუტინის უკანონო ძალები. მე ასევე ძალიან აღფრთოვანებული ვიყავი დედაქალაქ თბილისში ვიზიტით, როგორი შესანიშნავი ხალხი ცხოვრობს იქ. ქართველი ხალხის მიზენდასახულობის საპასუხოდ ქართულმა უცნებამ მიიღო რუსული სტილის ორაზროვანი კანონი, რომელიც თვითნებური დაკავებისა და სიტყვის თავისუფლების კრიმინალიზაციის საშუალებას იძლევა. სამწუხაროდ, პუტინის უცხოელი აგენტის კანონი თავდაპირველად მიღებული იყო იმისთვის, რომ შეეზღუდათ რუსი ხალხი. ომის კრიმინალი პუტინი არეკლამებს ამ ღალატს, პარალელურად ცდილობს დანგრეული საბჭოთა კავშირის აღდგენას, რათა ისარგებლონ ოლიგარქებმა. ამერიკელი ხალხი ხედავს, რომ მოლდოვაში ჯარის დატოვებით, საქართველოსა და უკრაინაში ომის დაწყებით, სომხეთსა და ბალტიისპირეთზე მუქარით, პუტინის საბჭოთა კავშირის აღდგენას ცდილობს. მისივე თქმით, ამერიკელი ხალხი იმასაც ხვდება, რომ წარსულში ცალკეული კონფლიქტები საბოლოოდ მსოფლიო ომებში გადაიზარდა. Amendment would take away that advantage. სურს რომ ვისარგებლო ამ შანსით და მოკლედ გამოვხატო მყარი მხარდაჭერა მეგობარი აქტის მიმართ, რომელიც წარდგენილი იყო ჩემი მეგობრის ჯო უილსონის მიერ და მოიცავს ჩემი კანონპროექტის ასპექტს, რომელიც ასევე წამოაყენა სენატორმა შაჰინმა სენატში. ორპარტიული მეგობარი აქტი, რომლის თანასპონსორიც ვარ, ცხადყოფს ქართული ოცნების ხელმძღვანელობისთვის, რომ მათი ბოლო ქმედებები უპასუხოდ არ დარჩება. ამავდროულად, ქართული ხალხი იყო მტკიცე საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდაჭერაში 30 წელზე მეტხანს. ამერიკა მხარს უჭერდა ამ ძალისხმევას. თბილისში ოფიციალური ვიზიტი დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე უზრა ზეია ჩამოვიდა. ამის შესახებ ინფორმაციასა და ფოტოებს ზეია პლატფორმა X-ზე აქვეყნებს. როგორც სახელმწიფო მდივნის მოადგილე სოციალურ ქსელში წერს, საქართველოში მისი ვიზიტი ქართველი ხალხისთვის სრული მხარდაჭერის გამოცხადებას ემსახურება. ვიზიტის ფარგლებში უზრა ზეია საქართველოს შეხვედრებს დემოკრატიული მართველობის, ანტიკორუფციული სამუშაოების, პრესის თავისუფლების, მარგინალიზებული და მოწყვლადი და ჯგუფების შესახებ გამართავს. ის ხელისუფლების სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის წევრებს შეხვდება. ზეია ქართული ოცნების წევრებს პირადად კიდევ ერთხელ გადასცემს ამერიკის შეერთებული შტატების სერიოზულ შეშფოთებას უცხოური გავლენის კანონთან, სხვა არალიბერალურ კანონმდებლობასთან და საქართველოს მთავრობის მავნე რიტორიკასთან დაკავშირებით. სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი სავარაუდო და არადემოკრატიულ და დეზინფორმაციულ განცხადებებს მოიხილავს, რომ საქართველო ამერიკის ურთიერთობა და აზიანა.
მე კარიერა თბილისში დაიწყე ვარდების რევოლუციის შემდეგ. ის პროგრესი, რასაც ქართულმა ხალხმა მიაღწია ევროატლანტიკური ინტეგრაციის, დემოკრატიული ოჯახის წევრობის მიზნების კუთხით, მართლაც მნიშვნელოვანი და ისტორიული იყო. შეერთებული შტატები მათ გვერდით იდგა თითოეულ ამბებზე. მე რომ თბილისში მთავრობა ვიყო, ამერიკის ამ გადაწყვეტილების ინტერპრეტირებას, ისევე როგორც ბრიუსელის გადაწყვეტილებას ინტეგრაციის კუთხით, სერიოზული შეშფოთების სიგნალად მივიღებდი. ჩვენ ძალიან შეშფოთებულნი ვრჩებით იმით, რა მიმართულებით მიდის ხელისუფლება. ჩვენ განვაგრძობთ მათთან არასაჯაროდაც ამ შეშფოთების გამოხატვას, მაგრამ ასევე გავგზავნებთ ნაბიჯების გადადგმას საიმისოდ, რომ მივუთითოთ იმ სიმწოვეზე, რომლითაც ამ სიტუაციას ვაფასებთ. ქართულმა ოცნებამ ვერ მიაღწია მიზანს, რომ საქართველოს მიმართ მხარდაჭერა შენელებულიყო. ჩვენი რეალობა დღეს არის ისეთი, რომ ოცნების პოლიტიკის პირობებში ზარალდება საქართველოს და ამერიკის ურთიერთობები და იმისთვის, რომ სანამ ქართული ოცნება არჩევნებამდე რჩება ხელისუფლებაში ნაკლები ზიანი მიიღოს სახელმწიფომ, ეს იქნება ჩვენი მთავარი სათქმე. ხელისუფლებები იცვლება, ეს ქვეყანა არ დაწყებულა, ბიძინა ივანიშვილი დასრულდება. ბიძინა ივანიშვილი ქართულმა ხალხმა ძალიან კაფიოდ, ძალიან ბევრჯერ, მათ შორის ბოლოთვეების განმავლობაში, მისი ურყევინება დასავლეთის ნაწილის ყოფნაზე ძალიან ბევრჯერ აჩვენა. შესაბამისად ძალიან კარგია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ხალხი ისე ჩვენ სახელმწიფოს გვერდით არიან, ჩვენი პარტნიორები. წინა საარჩევნო პერიოდში უკვე ზედიზედ მეორე ესეთი მაღალი რანგის სტუმარი ჩამოდის ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, მათ შორის სტუმარი, რომელიც კონკრეტულად მუშაობს ადამიანის უფლების საკითხებზე. ცალსახად არის პოლიტიკური გზავნილი, რომ ამერიკისთვის საქართველო არის საინტერესო ქვეყანა. ჩვენ კი ფორმალურად ვქვია სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა სტრატეგიული პარტნიორებისგან არაფერი აღარ დატოვა ქართულმა ოცნებამ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი გვიყურებენ მათ აინტერესებთ ამ ქვეყნის ლიბერალური დემოკრატიის განვითარება. უდიდესი ყურადღება არის საქართველოსთან მიმართებაში და ეს არის ქართული ხალხის ერთიანობის დამსახურება. მთელმა მსოფლიომ დაინახა რუსთავაზე ქართული ხალხის ნება იმ განგზობადი დიდი ასე ვქოთ ორთვიანი პროტესტის დროს, ახალგაზრდები და ყველა თაობის წარმომადგენლები, და სწორედ ეს ერთიანობაა, რომელიც იმსახურებს ამ ხალხის ყურადღებას. დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება მიუხედავად იმ მკვეთრი შეტრიალებისა, რუსეთისკენ გააგრძელებს იმ ანტიამერიკულ პროპაგანდას და იმ თავდასხმებს შეერთებულ შტატებზე, რომელსაც ადგილი აქვს, რის გამოც ჩვენ უკვე ხილულად ნახეთ ჩვენი თავდასხმების დაზიანება, ისევე როგორც სტრატეგიული პარტნიორობის გადახედვის პროცესი. ირაკლი კობახიძე ამერიკის შეერთებული შტატების და ეუს გადაწყვეტილებას თავდასხმაში თანხების გამოყოფის შეჩერების თაობაზე სამწუხაროს უწოდებს და ურთიერთობების გადატვირთვაზე საუბრობს. პრემიერმა სანქციებზე კომენტარი დღეს პირველად გააკეთა. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ შეერთებული შტატების გადაწყვეტილება კონტრპროდუქტიულია ურთიერთობების გადატვირთვის თვალსაზრისით. პირველ რიგში მინდა გამოვხმაურო ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის გადაწყვეტილებას თავდასხმებში თანხების გამოყოფის შეჩერების თაობაზე. Но ეს გადაწყვეტილება არის სამწუხარო, რაც უკვე აღნიშნე. სამწუხარო იმდენად, რამდენადაც ის არ პასუხობს ჩვენს მოლოდინს ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით. მე გიდარდღო დააღნიშნო, რომ გასული 4 წლის პოლიტიკური მოვლენების ფონზე ამ ურთიერთობებს ნამდვილად ჭირდება გადატვირთვა. ამისთვის ქართული მხარე, ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი სახელმწიფო არის თავიდან ბოლომდე მზად და ვართ შემოხვედრილი ნაბიჯების მოლოდინში. რა თქმა უნდა, ასეთი გადაწყვეტილებები არის კონტრპროდუქტიული ამ თვალსაზრისით, ურთიერთობების გადატვირთვის თვალსაზრისით. თუმცა მე კვლავ ვიტოვებ იმედს, რომ მომავალში გადაიქმნება პრაგმატული, რაციონალური, სწორი, სამართლიანი ნაბიჯები და სწორედ ასეთი ნაბიჯები შეუწყობს ხელს ურთიერთობების გადატვირთვას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. ჩვენ ვართ ამისათვის თავიდან ბოლომდე მზად. თუ გახდი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი, მზად ვარ ვეტინგის პროცედურა გავიარო. ამის შესახებ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატმა გიორგი ბურჯანაძემ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის შესარჩევ კომისიასთან გასაუბრებაზე განაცხადა. მისი თქმით, ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც პროცესში მონაწილეობს, არის ის, რომ პროცესი ძალიან გავს ეგრეთ წოდებულ ფრი ვეტინგის პროცედურას, რაც ვეტინგის ერთ-ერთი მხარეა. როგორც ბურჯანაძემ აღნიშნა, ამ პროცესის მიმართ სანდოობის ერთ-ერთი დეტერმინანტი ესეცაა.
და ინსტრუმენტები გრჩებათ ხელს საიმისოდ, რომ რაღაცნაირად პოზიტიური დინამიკა შეესწინოთ ამ პროცესს და იმ ბიზნესის ტრაექტორით იმოძრაოთ, რა სულისკვეთებითაც შედიხართ თქვენ ინვესტიციის უმაღლეს საბჭოში. რა შესაძლებლობები გაქვთ თქვენ საიმისოდ, რომ იმავდროულად ეთიკის და კონტროლების მინიმალური ჩარჩოს ფარგლებში შეძლოთ მეტი ლავირება, მეტი მოხდილება მათ შორის, მედიასთან კომუნიკაცია იქნება, თუ საზოგადოებასთან კომუნიკაცია იქნება, საიმისოდ, რომ გამჭვირვალება რეალურად შეიტანოთ. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრობა დღეს არ არის რაღაცა კომფორტული სამსახური, არის გამოწვევებით ახსავსე, მაგრამ არა ისეთი, რომ შეუძლებელი იყოს საქმიანობა. ჩემი დამული საქმიანობა კალბატონოთ ისეთია, რომ ყოველთვის მიწევდა ისეთ ფორუმებში, ისეთ ესე ვთქვათ, სამართლებრივ ურთიერთობებში ყოფნა, სადაც მე არ მიყავი უმცირესობაში, არ მიყავი თან დაპირისპირებული, ჩვენ ახსენეთ მედიასთან ურთიერთობის გამოცდილება, რაც აქვს ჩემი წინა, ასე ვთქვათ, წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, და ვფიქრობ, რომ ეს გამოცდილება ყველაზე მეტად ამეხმარება იმაში, რომ საზოგადოებას აუხსნა. მე ზოგადად მიმაჩნია, რომ არამოსამართლე წევრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია არის დემოკრატიული ანგარიშვალდებლების უსრულყოფა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ჩემთვის ამ ეტაპზე არის ის პროცესი, რაშიც საქართველოს გამოყენება, ეს არის ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების პროცესი, რაც ალბათ ყველას განსაკუთრებით საჯარო მოხელეებს, განსაკუთრებით კონსტიტუციურ ორგანოს წარმომადგენლებს, ალბათ ჩვენს მოხალხეებსაც ყველა რაღაც პასუხისმგებლობას გვაკისრებს და ალბათ იმედი მაქვს, რომ თავარი ესე ვთქვათ კონტექსტი იქნება ის, რომ ამ პროცესიდან გამომდინარე უფრო მეტი ურთიერთპატივის ცემაზე დაფუძნებული საქმიანობა იქნება, ვიდრე შეიძლება ჩვეულებრივად სხვა დროს ყოფილიყო. მე რომ მოსამართლე წევრი ვიყო, მენდომებოდა ისეთი არამოსამართლე წევრი, რომელიც იქნებოდა მაქსიმალურად კრიტიკული, იმიტომ რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოდელი ისეთია ჩვენთან, რომ პირიქით სასამართლოს დომინანტური გავლენა, მოსამართლეებს დომინანტური გავლენა. ადამიანს როცა არაფერი არ გაქვს დასამალი, ყველაფერში სწორი და მართალი ხარ, ბუნებრივია იქ საჯაროება პირიქით შენი მხარდამჭერია. პრეზიდენტის დისკრეციული უფლებამოსილება იყო შეწყალების საქმე. თვითონ თავად ქალბატონი სალმეზურაბიშვილი გამოვიდა, ჩაატარა ბრიფინგი, თუ არ გახსოვთ, მე შეგახსენებთ, რომ არავინ არაფერს შუაში არ არის, მე მივიღე ეს გადაწყვეტილება და მთლიანად სრული პასუხისმგებლობა თავის თავზე აიღო, ჩემს მიმართ დაგიზუსტებთ იურიდიულად, არ არის ამ სრული საქმე, მე ვიყავი უბრალოდ როგორც მოწმის სახით დაბარებული ამ საქმეში და მივედი ჩემი ჩვენება და ამით მორჩა ყველაფერი. ქართული ოცნების მართლობის პერიოდში ახლა ცოტა სასაცილოა ჩემი ალიანსი მათთან, იქიდან გამომდინარე დღემდე 5 წელი არის გასული და ჩემი მობილური ტელეფონი იმყოფება გენერალურ პროკურატურაში. ეს არ ეხმარებოდით მედიცინას? არა, ეხლა მეორე შეკითხვაზე გაცემ. ბუნებრივია, მე ვარ ადვოკატი, ადვოკატის პროფესიული ეთიკა მავალებს თუ ინტერესთა კონფლიქტი არ მაქვს ნებისმიერი პირი დავიცვა. გასული წლისგან განსხვავებით ნატოს 75-ე საიუბილეო დეკლარაციის ტექსტში საქართველო მხოლოდ ერთხელაა მოხსენებული. დოკუმენტში ქვეყანა მოლდოვისა და უკრაინის კონტექსტშია ნახსენები და წერია, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი მოუწოდებს რუსეთს გაიყვანოს თავისი ძალები მოლდოვიდან და საქართველოდან, რომლებიც იქ მათი თანხმობის გარეშეა განლაგებული. ამასთან დაკავშირებით საგანგებო ბრიფინგი საქართველოს პარლამენტში თევნა აქუბარდიამ გააკეთა. პირველად 2008 წლის ბუქარესტის სამიტის შემდგომ ნატოს სამიტში საქართველოს ნატოში გაწევრიანების დაპირება აღარ არის ტექსში მოხსენებული, რაც ნიშნავს იმას, რომ ნატოში წინსვლა ქართული ოცნების პირობებში არის შეუძლებელი. პირველად ნატოს სამიტის დეკლარაციაში საქართველო როგორც პარტნიორი ქვეყანა აღარ არის მოხსენებული, არათუ როგორც ქვეყანა, არამედ მათ შორის არც დემოკრატიული პროგრესის და არც თავდაცვითი კუთხით ჩანაწერი საქართველოსთან დაკავშირებით არ არის, მიუხედავად იმისა, რომ მოლდოვას და ბოსნია-ჰერცეგოვინას წარმატება და წინსვლა კომუნიკაში წერია და მეტიც შავი ზღვის უსაფრთხოების კუთხით, სადაც საქართველო იყო 2015 წლიდან მოყოლებული, აქაც საქართველო აღარ არის კომუნიკის ტექსტში. შესაბამისად 2002 წლის პრაღის სამიტიდან მოყოლებული 2024-მდე, როდესაც საქართველოს წინსვლა, საქართველოს როგორც პარტნიორი ქვეყნის აღიარება ყოველთვის იყო ნატოს სამიტის დეკლარაციებში, პირველად დღეს უკვე ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს ნატოში წინსვლაც არის შეჩერებული და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის რუსული კანონიდან გამომდინარე, როდესაც ნატოს გენერალურ დივანი აფრთხილებდა არაერთგზის ქართულოს ნებას, რომ არ მიიღო რუსული კანონი, იმიტომ რომ ამ კანონით საქართველოს ნატოში წინსვლა ჩერდებოდა, მათ ეს არ გაითვალისწინეს და შედეგის დღეს შესაბამისად დადგა, რაც არის უმძიმესი არამხოლოდ საქართველოს საგარეო კურსის კუთხით, არამედ მათ შორის თავდაცვითი უნარიანობის კუთხით და ჩვენი ჯარი, რომელიც ნატოს სტანდარტზე
ადლიერებდა ქვეყნის თავდაცვის ჩვენი ჯარი, რომელმაც უდიდესი მსხვერპლი გაიღო იმისთვის, რომ საქართველოს ნატოში წინსვლის პოლიტიკური შესაძლებლობა ქონოდა. ამ ვითარებაში რჩება სრულიად მარტო და დაუცველი რუსეთის აგრესიის საფრთხის პირობებში, და ეს ყველაფერი არის კარგად დაგეგმილი ოპერაცია კრემლის და ქართული ოცნების შესაბამისად. ეს არის უმძიმესი დღეს საქართველოსთვის, რომლის კონსტიტუციური ჩანაწერი იყო ნატოში წევრობა, და სადაც ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა, რომ ნატოს ბუქარესტის სამიტის დაპირება საქართველოს ნატოში წევრობასთან დაკავშირებით აღარ ყოფილიყო წარმოდგენილი. დღეს დარწმუნებულება ქართული ოცნება ესთება გაყიდოს ეს ყველაფერი როგორც წარმატებად, მიუხედავად იმისა, რომ სრული კატასტროფაა ამ სამიტის შედეგები. ის ელჩი, რომელიც თითქოს იყო ატლანტისტი ბატონი დოლიძე, ისევე როგორც ლაშა დარსალია, რომელიც ეხლა არის იქ ვაშინგტონში, მათ როგორც ჩანს საერთოდ არც არაფერი არ მოიმოქმედეს იმისთვის, რომ საქართველო ყოფილიყო წარმოდგენილი ამ სამიძე თუნდაც კომუნიკეს ნაწილში, და ეს არის შეგნებული პოლიტიკა იმისთვის, რომ საქართველოს ნატოში წინსვლა დასრულებულიყო და რუსული კანონის მიღებით, ანტინატოს განცხადებებით და ანტიდასავლური პროპაგანდით საბოლოო ჯამში მათ ეს შედეგი დააყენეს. და ერთადერთი შესაძლებლობა საქართველო დავაბრუნოთ ჩვენ ევროპულ და ევროატლანტიკურ გზაზე, ეს არის 26 ოქტომბრის არჩევნები, და აქ არის საჭირო სრულიად ხალხის ხარდაჭერა იმისთვის, რომ საქართველოს კარი ბოლომდე არ იყოს დახურული ნატოში. აირჩი ევროპა დღიდან ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში ახალი მოძრაობა ჩნდება. როგორც მოძრაობის პრეზენტაციაზე მისმა თანადამფუძნებელმა ხათუნა ლაგაზიძემ განაცხადა, მოძრაობის მთავარ მიზანი საქართველოსთვის ევროპული კურსის დაბრუნება და სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის დალაგება. ხათუნა ლაგაზიძემ სიტყვის გამოსვლის დროს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობაზე საუბრა და ხაზი გაუსვა, რომ 26 ოქტომბერს რეფერენდუმი ჩატარდება, რომლითაც ქვეყანა ან ევროპულ რელსებს დაუბრუნდება, ან გახდება რუსეთის ფედერაციის ნაწილი. ბატონებო და ბატონებო, ახალგაზრდებო, მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვან დროს, ყველაზე გადამწყვეტი გამარჯვების მოსაპოვებლად დღეს ფუძნდება სამოქალაქო მოძრაობა აირჩიე ევროპა. თექვსმეტი წლის წინ, როცა ჩემი ანა დაიბადა, პირველი რაც მან ჩაისუნთქა, თავისუფლების ჰაერი იყო. მას შემდეგ მის სუნთქვასავით უფრთხილდები ამ თავისუფლებას. 26 ოქტომბერს გადაწყდება, გავაგრძელებთ თუ ვერა თავისუფლად სუნთქვას. ანა 2008 წლის 7 აგვისტოს დაიბადა, როცა ომი დაიწყო. მაშინ ჩვენი დასავლელი მეგობრების, ამერიკელების და ევროპელების დახმარებით შევინარჩუნეთ თავისუფლება. დღეს ჩვენი ხელისუფლება ჩვენს ევროპელ და ამერიკელ მეგობრებზე უარს ამბობს. ესე იგი, უარს ამბობს საქართველოს დამოუკიდებლობაზე. ამიტომ არის 26 ოქტომბერი რეფერენდუმი. ვისაც დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრება გვინდა, ვირჩევთ ევროპას. ჩვენი მოძრაობა სწორედ ამ თავისუფლების, საქართველოს ევროპული მომავლის, ევროპული არჩევანის გასაკეთებლად და დასაცავად იქმნება. შეჩერდა ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი. ნატო სამიტის დეკლარაციაში საქართველოსთან პარტნიორობაზე აღარ არის საუბარი. კარგავთ ყველაფერს, რაზეც დღემდე დგას ქართული სახელმწიფო. ბოლო სამ წელიწადში საქართველოს მოსახლეობა დემოგრაფიისა და მიგრაციის გამო შემცირდა 250,000 ადამიანით. 33 წელია საქართველო პერმანენტულ ომშია და ამ ომებში ამის მეხუთედიც კი არ დაღუპულა. ესაა ქართული ოცნების მშვიდობის შედეგი. ქართველების ცივი გენოციდი. ასე თუ გაგრძელდა 20 წელიწადში უომრად გავქრებით. ამიტომ ჩვენი ვალია ევროპული აწმყო შევქმნათ აქ და დავაბრუნოთ ევროპული მომავლისთვის საქართველოდან გადახვეწილი ქართული ოჯახები. ევროპული არჩევანის გასამარჯვებლად მთავარი მიზანი არჩევნებზე პროდასავლური ამომრჩევლის მაქსიმალური მობილიზებაა. 18 ივლისიდან 26 ოქტომბრამდე ახალი ერთობა მთელ საქართველოში და ქართულ ემიგრაციაში გაშლის კამპანიას 100 დღე გამარჯვებამდე. რაშიც ჩართული იქნება
რაშიც ჩართული იქნება საქართველოსა და მსოფლიოში მცხოვრები ათასობით ქართველი. ხელოვანები, რეჟისორები, მსახიობები, მუსიკოსები, მხატვრები, მეცნიერები, რკინიგზელები, ენერგეტიკოსები, ექიმები, პედაგოგები, ბიზნესმენები, სხვადასხვა სფეროს ექსპერტები. ჩვენი ერთობა ღია ყველასთვის, ვინც საქართველოს ევროპულ პერსპექტივას უჭერს მხარს. მოდით, მოიტანეთ თქვენი იდეები, გავაერთიანოთ ძალისხმევა და ერთობით გავიმარჯვოთ საქართველოს ევროპული მომავლისთვის. როცა დიდი სამოქალაქო ერთობის იდეაზე დავიწყე ფიქრი, მე და ლელა ჯეჯელავა ბლამის ყველა თქვენგანის კარზე მივაკაკუნეთ და აღმოვაჩინეთ საზოგადოების თვითორგანიზების საოცარი უნარი. გამომცემლები ცალკე ფიქრობდნენ, როგორ შეეტანათ თავისი წვლილი ევროპული არჩევანის გამარჯვებაში. თეატრები ცალკე, ექიმები, იუთუბერები და ამიტომ ჩვენი ამოცანა გახდა ეროვნული ენერგიის კონსოლიდაცია საქართველოს ევროპული მომავლისთვის. გადახედეთ დარბას, ძალიან ამაყივარ და თავად მიხვდებით ასეთი უპრეცედენტო ერთობა. ამდენი განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების და ბიოგრაფიის ადამიანი ერთ ჭერქვეში გაერთიანებული საქართველოს ევროპული იდეის გარშემო. ძალიან დიდი ხანი არც ერთ ჩვენგანს არ გვინახავს. მადლობა თქვენ ამისთვის. ჩვენი დაკვეთა საქართველოს პროდასავლური პოლიტიკური სპექტრისადმიც ესაა. არ დაკარგოთ მიზანი. მიზანი საქართველოს ევროპული მომავლის გამოგლეჯა ხელისუფლებისგან და არა ერთმანეთთან ბრძოლა. იფიქრეთ საქართველოს გამარჯვებაზე და არა საკუთარი პარტიების. საქართველოს პრეზიდენტის მიერ ინიცირებული ქართული ქარტია ამ ერთიანობის გზამკვლევია, ამ ერთიანობისკენ გადადგმული ნაბიჯია და იმედია პარტიები არ გაექცევიან მათ მიერვე აღებულ ვალდებულებას. ამასთან ხალხმა უნდა იცოდეს წინასწარ ვინ იქნება არჩევნების შემდგომ ქვეყნის მთავრობაში. ჩვენ არჩევნებზე გამარჯვებით არ ვასრულებთ, ჩვენ დღეს მხოლოდ ვიწყებთ. ამ დარბაში შეკრებილ ენერგიას დიდი, ძლიერი, წარმატებული ქვეყნის აშენება შეუძლია. ამიტომ ჩვენ გთავაზობთ საზოგადოების ფართო მონაწილეობით შევქმნათ სტრატეგიული დიალოგის პლატფორმა საქართველოს განვითარების გრძელვადიანი გეგმის შესამუშავებლად. ეს სტრატეგია უნდა გახდეს საბაზისო დოკუმენტი მომდევნო მთავრობებისთვის. და ბოლოს, როცა არჩევანი ასე მარტივია, რუსეთი თუ ჩვენი შვილები? რა თქმა უნდა, ჩვენ ვირჩევთ შვილებს. ჩვენი შვილების ერთადერთი არჩევანი კი ევროპაა. მაშა ავირჩიოთ ევროპა და ერთად გავამარჯვებინოთ საქართველოს. ახლა კი სცენაზე ვთხოვთ საქართველოს პრეზიდენტს, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. მადლობა, მოგესალმებით. მივესალმები, არ ვიცი რა უნდა ვთქვა, ორგანიზატორებს თუ დამფუძნებლებს, ამ ინიციატივის ორგანიზატორებს, რაც აუცილებელი იყო. ავირჩიოთ ევროპა, მე მგონი უკვე ავირჩიეთ ევროპა და ავირჩიეთ დიდი ხანია. და საქართველო ყველა თავის ისტორიის მთავარ მონაკვეთზე ირჩევს და ირჩევს განვითარების გზას, თავისუფლების გზას, დემოკრატიის გზას და ეს არის ევროპული გზა და ევროპული ღირებულებები, რაც არის პირველ რიგში ქართული ღირებულებები და ამიტომ ესოდენ გვიადვილდება ჩვენ, რომ ევროპისკენ ვიაროთ. ვიაროთ თქვი, მაგრამ დღეს ეს გზა გაიყინა. გაგვიყინა ეს გზა ამ ხელისუფლებამ, რომელიც ამით გადაუხვია ქვეყნის კონსტიტუციას, რომელიც ამით უარი უთხრა საკუთარ ამომრჩეველს. მე ვიყავი ნაწილი იმ კამპანიის, რომელმაც ჯერ ოცნება მოიყვანა სათავეში, მერე მე კანდიდატი ვიყავი საპრეზიდენტო არჩევნებზე. ყველა ეს კამპანია იყო სწორედ იმაზე აგებული, რომ ჩვენი საგარეო კურსი, ჩვენი ქვეყნის განვითარება იყო იმისკენ მიმართული, რომ გვეშვენებია ევროპული სახელმწიფო. გადაუხვიეს ამ გზას და ჩვენ გაგყინეს. დღეს რაც ხდება,
ნატოში, ნატოს სამიტზე, ის განცხადებები რაც გაკეთდა, ის შეწყვეტილი დახმარება ჩვენი თავდაცვის ძალებისთვის. ეს არის ძალიან სერიოზული საფრთხე ამ ქვეყნისთვის. დარჩა ცოტა დრო, 100 დღე, 100 დღე ცოტაც არის და ბევრია იმისთვის, რომ საზოგადოებამ თქვას თავისი სათქმელი. დღეს ჩვენ არ გვექნება ჩვეულებრივი არჩევნები. ეს არ არის რაღაცა საარჩევნო კამპანია თუ არა, მე როგორც პრეზიდენტი აქ არ ვიქნებოდი. ეს არის ქვეყნის ბედის არჩევანი. ეს არის ჩვენი მომავლის არჩევანი. ეს არის ნამდვილად რეფერენდუმი. და ამ რეფერენდუმში საქართველოს საზოგადოება არის ერთი მხრივ, მეორე მხარეს არის ხელისუფლება, რომელსაც მას გაუკეთა ჩვენ მომავალს უზურპაცია. არ შეიძლება ჩვენ ამაზე დავთანხმდეთ. აქ საჭირო არის, რომ გაერთიანდეთ, შევასრულოთ ის ქარტია, რომელსაც ყველა პარტიებმა ხელი მოაწერეს, ან თუ არ მოაწერეს ჯერ ამბობენ, რომ ეთანხმებიან. ძალიან ცოტა დრო იქნება არჩევნების მერე იმისთვის, რომ შევასრულოთ ის იქ, რაც იქ წერია. ძალიან ცოტა დრო გვაქვს, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ გაყინულ მდგომარეობიდან, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ პარტნიორებს და მათ დავაჯეროთ, რომ ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ გზას და უნდა ხელახლა გავიხსნან. კინმა ნახველის მატება გორის მუნიციპალიტეტში, გორის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში ამბობენ, რომ ინფექცია ბავშვებში გავრცელებული, თუმცა აღნიშნული შესაძლოა ნებისმიერი ასაკის ადამიანი დაინფიცირდეს. მარიამ გიუნაშვილის განცხადებით, კინმა ყველის ინფექციის გავრცელება ჰაერსკვეთოვანი გზით ხდება. გიუნაშვილმა აღნიშნა, რომ ვაქცინაცია უცლებელია, ვინაიდან კინმა ნახველა საწინააღმდეგო ეფექტური მედიკამენტები არ არსებობს. დიდი მადლობა, ქალბატონო პრეზიდენტო. ახლა კი სცენაზე ვთხოვთ ჩვენ სანადამფუძნებელს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორს, პოლიტიკის ანალიტიკოს ლელა ჯეჯელავას. ჩვენთან ახლა აი აპრილიდან თანდათანობით მოიმატა წინა წლებთან შედარებასაც ვაკეთებთ ხოლმე, და აპრილ-მაისთან შედარებით ივნისში ორჯერ მეტი შემთხვევები ქონდა. Ну, ძირითადად აუცხრელ ბავშვებში არიან ეს ინფექცია ყველა ასაკში შეიძლება იყოს. გადადება ხდება ჰაერწოთოვანი გზით დაავადებული ადამიანისგან ხველის ან ცემინების დროს. თვითონ ბაქტერია არ არის გამძლე, ადვილად იყუპება მზის სხივებზე და სადეს ინფექციო ხსნარების მომხდელების ქვეშ პრევენციის ყველაზე კარგი საშუალება არის ვაქცინაცია. ნახდება უმცირესობაში, ამ ვაქცინაციის შემდეგ რევაქცინაცია, ანუ ეს სამიერთა საკმარისი არ არის ხომ ეს ფუყოპილი იმუნიტეტის გამოსამუშავებელ და რევაქცინაცია არის აუცილებელი 18 თვის ასაკში. თუ გაუგრძელდა ბავშვს ეს ხველა და გადაბმული ხველა აქვს, კარგია, მით უმეტეს ბავშვი დროულად მიიყვანოს ოჯახის ექიმთან და შემდეგ უკვე ოჯახის ექიმი მიიღებს გადაწყვეტილებას. შეიძლება კლინიკურად დასვას დიაგნოზი, მაგრამ იმას აუცილებლად შემდეგ ლაბორატორიული დიაგნოსტირებაც ჭირდება. გორის მოქალაქეები ნაკადი არ წდება ყოველ შაბათ-კვირას, რაც დავიწყეთ და შესაბამისად დიდი ინტერესი
გამოირჩევიან, რომლებიც საკმაოდ ბევრ და საინტერესო კითხვას სვამენ, რომლებზეც ამოწურავ პასუხს იგებენ ჩვენი საარჩევნო ადმინისტრაციის წევრებისგან, წარმომადგენლებისგან. გორში ორ ლოკაციაზე მიმდინარეობს აღნიშნული პროექტი: ერთი საოლქო საარჩევნო კომისიის შენობაში, მეორე გორის ტურისტული ცენტრის შენობაში, ახლა სადაც ვიმყოფებით. ნებისმიერ მსურველს შეუძლია შევიდეს ჩვენს ვებგვერდზე, სადაც გაივლის რეგისტრაციას. რეგისტრაცია მიმდინარეობს ყოველ ნახევარ საათში ერთხელ. შეუძლია ნებისმიერი თავისუფალი ადგილი, სადაც იქნება დარეგისტრირდეს. ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისიის წევრები მზადდებით, რომ მთელი დღის განმავლობაში შაბათს და პირასახება მივიღოთ მოქალაქეები და გავცეთ იმ ამოწურავი ინფორმაცია და პასუხები აღნიშნულ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. ქალაქში მიმდინარეობს წინა საარჩევნო კამპანია. თუ როგორ უნდა მოხდეს, როგორ უნდა მიიღოს მონაწილეობა ამომრჩეველმა ტექნოლოგიების გამოყენებით, დღეს ჩვენ ამას გავეცანით და ჩვენ თვითონვე პრაქტიკულად განვახორციელეთ. და ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი, გაამარტივებს საარჩევნო პროცესს, აღარ იქნება რიგები და უკვე მზად ვართ იმისთვის, რომ 26 ოქტომბერს მივიღოთ მონაწილეობა საარჩევნო პროცესში ტექნოლოგიების გამოყენებით. ჩვენ გვაქვს პატარა ტურისტული სააგენტო, რომელიც მოსულ სტუმარს უხსნის და ბროშურებს აძლევს და გზანკვლებს აძლევს, თუ რა ინტერესი აქვს იქიდან გამომდინარე. მაგრამ აქ ხდება, ნუ ჩვენ გვაქვს მოგეხსენებათ, რომ ზამის ხეობა, სადაც ესე დატვირთულია ტურისტული მიმართულებებით, ჩვენ ძირითადად გადართული ვართ იმ საკითხებზე, რომ ინფრასტრუქტურა მოვაწყოთ, გზა იყოს, რომ ტურისტ გაუადგილდეს, ესე რა თქმა უნდა შემოსვლა და პრობლემები არ შეექმნას. და ამ კუთხით, ესე რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის მიმართულებით ჩვენ მუშაობთ და ხელშეწყობა არის მზარდია ყოველწლიურად, რეალურად რომ გითხრათ, მზარდია, იმიტომ რომ აქტიურად ჩვენ უცხოელებსაც ხედავთ, ხოლმე ჩამოდიან ტურისტული მიმართულებები აქვთ.